მორალური წარმოდგენები ისეთი სულიერი განცდებია, რომლებიც ადამიანის პიროვნებაში დიდხანს რჩება და თავის კვალს არ კატავს. წარმოდგენა სიკეთესა და გროვებაზე მორალური წარმოდგენები, როგორც აშანს, აცკინდა ამატოდი განადგურებული იყოს, მაინც გარკვეულ შემთხვევაში შესაძლებელია იტოვებს. მიუხედავად იმისა, რომ აღიარე ჩემი ცხოვრების უფრო მეტი მასალა ქალაქში გავატარე, მიყვარს სოფელი, ბოდბის ხევი, სადაც მე გავიზარდე, ბავშვობა გავატარე, ის ადამიანური გრძნობები, კაცური კაცობის შესახებ ჟაბასი და სიტყვა პასუხი, რომელიც მე ჩემ სოფელს იმესმოდა გლეხებისაგან, ჩემი მშობლებისაგან, ჩემი პაპისაგან, ბიბისაგან, ახსოვსაგან მოვიწყდება.